როდესაც ეს თეთრია. ეს იმას ნიშნავს, რომ უკვე ვეღარ ხედავს? არა, მაგას არ ნიშნავს ნამდვილად, თუმცა კიდე ერთხელ გავიმეორებ, ნელი სიბრმავეა და თანდათანობით ჩვენი ცხოველი აუცილებლად დაბრმავდება, თუმცა ეს სიბრმავე როდის დადგება, არავინ არ იცის. შესაძლებელია ვთქვათ, სულ სრულად თეთრი იყოს ბროლი, მაგრამ ხედავდეს ცხოველი და არ ეჯახებოდეს რაღაცა ნივთებს, მაგრამ ხანდახან ამ დროსაც ცოტა ვცდებით ხოლმე ჩვენ მეპატრონეები, ასევე ექიმები, რადგანაც როდესაც ოთახში, სახლში გადაადგილდება ცხოველი და არაფერს არ ეჯახება, გონია რომ ის ხედავს. სინამდვილეში უბრალოდ ნივთებს, ანუ ის სილუეტებს აღიქვამს. კი, და იმახსოვრებს ასევე ნივთებს და მთელი ცხოვრება მიჩვეულია ამ ოთახში გადაადგილებას და მეტნაკლებად ამიტო არ ეჯახება თორე. ძალიან ხშირად აი რაღაცა პროცენტულად რო ვთქვათ 80%, როცა არის სითეთრე ვერ ხედავს და რაღაცა ძალიან მცირე პროცენტული მაჩვენებელია დანახვის.